2022 წელს ველისციხესა და ახაშენში მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პრობლემები მოგვარდა. დაიქო გზები, მოიწყო წყლის ჭაბურღილები და ნაწილობრივ გადაიჭრა სასმელი წყლის პრობლემა. ველისციხეში ცენტრალური ნაწილის რეაბილიტაცია კი 2023 წელს დასრულდება. სოფელ ახაშენში რეაბილიტაცია ჩაუტარდა მეორე ქუჩაზე გზის 2 კილომეტრიან მონაკვეთს. სამუბანზე მოეწყო გარეგანათების სისტემა, რაც შეეხება წყალმომარაგებას, რამდენიმე ჭაბურღილზე დაემატა წყლისაკაჩი ტუმბოები და სამუბანში მოეწყო სასმელი წყლის ცენტრალური მაგისტრალი. რაც შეეხება სოფელ ველისციხეს, როგორც იცით, აქ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პროექტი სოფლის ცენტრალური ნაწილის რეაბილიტაცია მიმდინარეობს, რომელსაც მუნიციპალური განვითარების ფონდი აფინანსებს. ამასთან ერთად მიმდინარეა სოფლის სასაფლაოს გზის რეაბილიტაცია და საბავშვო ბაღის ფასადის აღდგენა. წყალმომარაგების კუთხით კი უკვე დასრულებულია ერთი ახალი ჭაბურღილის მოწყობა.